აი წარმოდგენისათვის გეტყვით რომ ის რაიონი სადაც ახლა ჩვენ ვართ, აი თბილისში რომ ლილო ავიღოთ ეგეთი შედარება მაგალითად, მაგრამ აქ დიდი პლუსი არის ის რომ ზღვის ხედები არსებობს და ზღვიდან ძალიან ახლო ვართ, ანუ ოკეანედან და ეს ბინები როგორც წესი იყიდება საბაზრო ღირებულებაზე 300,000-ით ნაკლებად. უბრალო მიზეზის გამო, იმიტომ რომ კალიფორნიაში არის ძალიან დიდი ნაკლებობა საცხოვრებელი ბინების, ხოლო სან-ფრანცისკოში 10,000-მდე უსახლკარო ადამიანი არსებობს. ეს არის დიდი პრობლემა, რომლის გადაჭრასაც ქალაქის მეცხოვრები ცდილობენ, ამიტომ ყოველთვის შენდება რაღაც ახალი და ცდილობენ რომ ის ახალი რაც შენდება იყოს შედარებით მისაწვდომ ფასებში კალიფორნიის მასშტაბებისთვის. ახლა მისაწვდომს ასე პირობითად ვამბობ, თორემ წარმოდგენისათვის გეტყვით რომ თუ უძრავი ქონება ღირს, თქვა ბინა, 60-ხიანი ბინა 900,000, ეს ბინები რომლებიც აი ამ პროგრამით შენდება იყიდება სადღაც 700,000-ად. საერთო სივრცე, სადაც ამ აპარტამენტების კომპლექსის ბინადრები სივრცეს იყენებენ იმისათვის, რომ ან წვადი შეწვან, ან ხინკალი ჭამონ, დომინო ითამაშონ და ასე შემდეგ. ხუმრობა გვერდზე, მაგრამ შეიძლება ამერიკაში ბევრი არ თამაშობს დომინოს, მაგრამ ეს ზუსტად ის საერთო სივრცეა, რომელიც ყველას ეკუთვნის, ყველა შეუძლია ამ სივრცის გამოყენება. ციგნის კითხვა დასვენება და ამაში ყოველთვიურად იხდიან გარკვეულ გადასახადს. ანუ, როდესაც ბინას ყიდულობთ, ეს გადასახადიც მოყვება ამ ბინას. 3-ოთახიანი მოდელი, 3-ოთახი და 2 სული წერტილი. აი ამ მოდელს ვათვარიელებთ დღეს. ჩვენ საერთაშორისო რეალტორ წარმოადგენლებთან ერთად არის smart home-ი, მიხედავთ არის Amazon-ის და Alexa-ს სხვადასხვა მოწყობილებები დაინსტალირებული და ამ ბინის ფასი არის 925,000. განახებს სამზარეულოს. Beautiful, beautiful. Very nice. სამზარეულო, სასადილო ოთახი, ოფისი, ძალიან ნათელი ოთახები. კარგად არის გადაწყვეტილი დღის სინათლის საკითხი, დიდი ფანჯრები, ესეთი ჰაეროვანი შეგრძნება, პოზიტიური ენერგია. და აი იქით ხედავთ ოფისის კომპანიის, რომელიც აშენებს ამ სახლებს, ლენარი არის ესეთი სამშენებლო კომპანია, საკმაოდ დიდი, სულ რაღაც 925,000-ად შეგიძლიათ ასეთი ბინის შეძენა სან-ფრანცისკოს შემოგარენში. ანუ ეს სან-ფრანცისკოს ლილოა რა. კარადები, სველი წერტილი, ყველაფერი ძალიან კარგი ხარისხით არის შესრულებული. არაფერი არ არის მიტოვებული შუაზე. ანუ ასეთი რაღაც გაგება არ არსებობს, შავი каркаსი და თეთრი каркаსი. რამოდენიმე ხედი ეზოდან, მთელი სამეზობლო ძალიან ჭკვიანურად არის გათვლილი. აქ ადრე იყო გემთ მშენებლობის წარმოებები. არც თუ ისე მიმზიდველი ნაწილი იყო ქალაქის და აი ამ კომპანიამ შეესყიდა ეს მიწები, მოხდა გაკეთილშობილება ამ სამეზობლოების და აი ასე გამოიყურება დღეს. ბევრად უფრო მიმზიდველია. მე დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი ასეთ სამეზობლოში, განსაკუთრებით როდესაც აი იქ ოკეანია და ნავსადგურში შემოსულ გემებს ხედავთ და დიახ, სწორედ მიმიხვდით თავში გამიელვა ასეთმა აზრმა რომ ეს ხომ შეიძლება დაყოფილიყო ანაკლიაშიც. ამაზე მაგარი პორტი, ამაზე ლამაზი სახლები. ჩვენ არაფერი არ გვიშლის ხელს რომ ქართველმა ადამიანმა ასე იცხოვროს, დალოცვილი ქვეყანა გვაქვს, მაგრამ ვერ მოვაბით თავი ჩვენს ეკონომიკას, მეურნეობას, მენტალობას თუ გინდათ. რამე თუ ფიქრობ რომ მიდგომა და მენტალობა ყველაზე დიდი
წინააღმდეგობა არის ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. ჩვენ მიდგომა უნდა შევიცვალოთ საკუთარ თავთან, საკუთარ ერთთან და უნდა შევძლოთ რომ საზოგადოებრივი ინტერესი ცოტათი მაინც უფრო წინ წამოვაყენოთ ვიდრე ჩვენი პირადი კეთილდღეობა. სხვა აპარტამენტია აივნიდან ხედავთ ოკეანეს. პატარა აივანი, ოკეანის ხედები. მესმის რომ ეს არ არის ყველაზე მიმზიდველი ოკეანის ხედი. 10 წლის შემდეგ, როდესაც სან-ფრანცისკოს ვესტუმრები შევეცდები ამ ადგილას ისევ გამოვიარო, მე გარწმუნებთ, რომ აი ეს, რასაც თქვენ ხედავთ, აი ამ ძველ შენობებს, ყველაფერი იქნება აღებული და აქ იქნება წინვალე დეველოპმენტი, ტურფა ქვეყანა, რომელიც დაამშვენებს ამ სანაპიროს. აი იქით შორს, კი თქვენ ხედავთ სან-ფრანცისკოს. აი ამ წამს ეს ტერიტორია, რომელსაც ხლა თქვენ ხედავთ, იმყოფება იმ სტადიაში, რომ ქალაქი აკეთებს გარკვეულ ტესტებს, რომ გარემოს დაცვის მხრივ ყველაფერი იყოს გაკეთებული ხუთიანზე და როდესაც ეს ტესტები დამთავრდება, მერე უკვე გადაეცემა ეს ტერიტორია დეველოპერებს, ქალაქი გააკეთებს ტენდერს და გამარჯვებული დეველოპერი უკვე ამ ყველაფერს გააკეთილშობილებს, გააკეთებს განაშენიანობას, აქ იქნება საცხოვრებელი სახლები, მთელი სამეზობლოები, თავისი მაღაზიები და ასე შემდეგ, იქნება ძალიან ძალიან კარგი და ლამაზი. საშუალოდ კალიფორნიაში თუ ესეთი სამეზობლო საშენება გინდათ, ნებართვების მიღებამ შეიძლება 10 წლამდე გასტანოს, ანუ შეიძლება 10 წელზე მეტი დასჭირდეს ნებართვების მიღებას. ქალაქის ნებართვები, გარემოს დაცვის ორგანიზაციის მიერ გაცემული ნებართვები და ამიტომ აშენება კალიფორნიაში რამე ახალის არის ძალიან ძვირი. აი ეს სიამოვნება ძალიან შრომატევადი და ძვირია. ნებართვების მიღება შეიძლება მილიონზე მეტი დაჭდეს აი ამ პერიოდის განმავლობაში. ასე რომ ის რაც კალიფორნიაში შენდება არის საკმაოდ ძვირადღირებული უძრავი ქონება, იმიტომ რომ კალიფორნია არის ძალიან მიმზიდველი შტატი, ყველას უნდა აქ ცხოვრება. მეტი წილი კალიფორნიის ახალი ბინადრების აზიიდან არიან, ანუ ჩინეთიდან და აზიის ქვეყნებიდან. ეს არის დემოგრაფიული ტრენდი ამჟამად. Beautiful. მე რამოდენიმე სართულზე ადის ეს ბინა. ფანჯრები მომიტევეთ, გასაწმენდია. ტვერი ადევს, მაგრამ მე მგონი დანარჩენი კრიტიკას ძალიან თავისუფლად იტანს. ყოველი სივრცე არის გამოყენებული ჭკვიანურად. აი აქ არის სარეცხი და საშრობი მანქანა. მეორე სართულიდანაც ასეთი ლამაზი გადმოსახედი. ანუ შეიძლება გადმოსახედი ისეთი ლამაზი არ არის როგორიც სან-ფრანცისკოს სხვა კუთხეებში, მაგრამ მომავალში ეს იქნება ძალიან ლამაზი. და არის მესამე სართულიც აივანი. ესეთი აივანი. You bought it? No, but somebody just sold it. I'm wasting my time. It's sold. We can flip it. We can sell it right away. ჩემი ახლად გაცნობილი მეგობარი, რომელიც ისრაელიდან არის, გამეხუბრა რომ უკვე გაყიდულია, მუღაი რჯებიო. კაი, სასიამოვნო და ხიარული კაცია, დანიელი, რომელიც ისრაელში 3 წლის ასაკში ჩამოვიდა და უკვე მერე ისრაელში გაიზარდა, არის მაროკოელი ებრაელი, რომლის მშობლებიც ისრაელში გადმოვიდნენ 51 წელს. ეს ჩვეულებრივი ამბავია, როდესაც ამერიკაში აპარტამენტი ბოლომდე გამართულია და გაწყობილი, თუ გინდათ შეგიძლიათ
ამავე ჭთან ერთად შეიძლება ყველაფერი. ეს გაყიდვების ოფისის შენობა ამ კომპანიის Lenar the San Francisco Shipyard. კომპანია თვითონ არის დაარსებული 1870 წელს და აი ამ სამეზობლოში აქვთ საკუთარი გაყიდვების ოფისი და ამ გაყიდვების ოფისიდან აწარმოებენ ამ პროექტების განვითარებას, გაყიდვას, მარკეტინგს და ასე შემდეგ. ჩვენ აი ამ ექსკურსიის, აი ამ ტურის ფარგლებში ამ ოფისის წარმომადგენელი გვესაუბრება და მოგვითხრობს ამ დეველოპმენტის შესახებ.